დიახ, ცოტნე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ველისიხის საცურაო კომპლექსში, რომელიც სულ ახლახანს გაიხსნა ჩვენს სოფელში. ეხლა ჩვენ გავესაუბრებით ცურვის ინსტრუქტორს. ბატონო გიორგი, რამდენი ხანია რაც ეს საცურაო კომპლექსი გაიხსნა? 1-2 დღეა. რამდენი ხანია თქვენ ასწავლით ცურვას? ბავშვობიდან ვასწავლი მე ცურვას. ბიჭებმა როგორ აითვისეს ცურვის გაკვეთილები? ძალიან კარგად აითვისეს ცურვის გაკვეთილები. იმიჭერები არიან, თუ კარგად მოიქცევიან, გაუქცევთ წყალში. ბიჭებო, მიდით. ცოტა ხელები გაშალეთ, ხელები. აი, ასე უნდა ვარჯიში, არა ბატონო გიორგი? კი, კარგად ითვისებენ, რაც მთავარია. მე მგონი თქვენც ასე ვარჯიშობთ თავიდან. ჩვენ აქ ვთავრებთ ბატონო ცოტნე და გადმოვდივართ თქვენსკენ. დიდი მადლობა ბატონ კობას, რომ ჩემი შვილის მომავალისთვის ზრუნავს. ეს ხელს უწყობს, რომ ჩემი შვილი უფრო დიდი გაიზარდოს. ასევე მეც მოგახსენებთ დიდ მადლობას, რადგან ბატონი კობა ამ აუზის გახსნაში დიდი წვლილი შეიტანა ბატონმა კობამ. დიდი მადლობა ბატონ კობას, რომ ეს აუზი არის 2 მეტრიანი, და თან მთლად სავსე, თან წყალია ისეთი თბილი, რომ მეტი აღარ შეიძლება. დიდი მადლობა.